Vater Leulia, ein Kassat Osunta Mivchedot.
მომდი გადუწი. მომდი. ხან სამდენის გაცხელება არ მინდა. ანუ პატარა კარის არ მოკარა ფერი მაშინ გავაცხელე. ნახე, ნახე. კატამაცადე. მაცადე რა კატუსი რა იყო? რა მოხდა? სხვაი ისეთ ხელს და ის ვერ ხედავთ. დაიცა გაჭმევ შენს ეგეთი მშიერი ხარე ხო? ხო გაჭამე რა, არა ხორც იგი. არ ითქმება. ნახეთ რა წავიღოთ მე და თქვენ. მე თქვენ წავიღოთ აი ეს, იმიტომ რომ პირდაპირ ამას დავდებ. ოი, ელა მომიტანა ეს. რა გამიწყა და ჩემ. მოდი სახალხო განწყობა შევიქმნათ. ასე. არასოდეს არ დანებდე. просто არასდროს რომ მოგინდება რომ დანებდე, ნინი გაიხსენ რომ ეს გეუბნება რომ არასოდეს დანებდე. და შეიქმნეი სახალხო განწყობა. ან რა ვიცი, რაც მოდის საიმისე. ორი ეს. და მე რა უნდა წავიდეთ? ორი შანგალი. ჩემი საყვარელი და დიასვარების და ის. შანგალი. ჯერჯერობით ასე მიდევს ეს. ეს მე ეკავდა? აქ წიგნების დასალაგებლად მინდა გვერდზე, ან სვაკ მიყრია პატარა მაგიდაზე და ამ კედელში არაფერი შედის და ნიკას დრელი სანამ აქ მინდა რომ მივაჭედებინო და რამე ეგეთი პატარა თარო, რავი დომინოში იქნება თუ რა, არ ვიცი. რამე ეგეთი პატარა თარო მინდა რა. ზუსტად. ეს ზულიანები არავის უყვარს ჩემს გარდა და ყველაზე გემრიელი ეს ზულიანებია. შენამ დვილეთში. ამისთვის პროსტა არ შედარ მოწასაღები ამ მომენტში ხოლმე წავიღებ. სველი იყო ესე.
კურინიანეთ რამდენი დღეს ჩემი ვიკური. Ჩამ თუ არ მოხო რა შენ იგი ისე იგი მარტო მე რო ჩანდე ამოდი ეგ ამოდი ესა სიბი კაცო Se lo dico e vi passo il video.
Sunt de zdarcea, o? Was ihr fazer isso? Ali. Ali. Ne mobil olarak.
Вам хела рад кинда, тлиянный чай, а ну за меня чаму из. Ой. Ам сатранши ам кертши картофель дирадиодем реагос форти Сёрши чам катна Агер макат сам. Позива, тева. Она даже салфетки. Eva. Vodi, vodi. Vodi, jak vodi.
ხარდა ის? ზეჭა მაგასო რა გინდა? ჩამოჭდება ხოლმე მე. რემწყალი დალია. და მიდის ნაგავის გადასახარ. აგარეცავი და. აი, ძალიან უყვარს ეკდალება. უსვავს ხოლმე.